ლიამ გააკეთა ორი პარაფინის სანთელი, ვაუ, რომელსაც აქვთ წესიერი მართკუთხა პრიზმის ფორმა. პირველი სიმაღლეა 15 სანტიმეტრი, ხოლო სიგრძე და სიგანეზე გვეუბნებიან, რომ არის ტოლი, ანუ ორივე არის 8 სანტიმეტრი სიგრძის, ანუ გვეუბნებიან, მოდით დავხატავ ამას უფრო რაღაცა ნათელი ფერით, ესე იგი მოცემული გვაქვს რაღაცა სანთელი, რომელსაც აქვს აი ესეთი სწორკუთხა ფორმა, იქ ეს არის წესიერი მართკუთხა პრიზმა. და ანუ სადღაც აი აქ მას აქვს რაღაც თავი და ის ანათებს ესე ლამაზად, მაგრამ აქ არსებითი არის უფრო მისი გაბარიტები, მისი ზომები. მოდი დავაწეროთ ეს ზომები. ესე გამოვიდა რაღაცა ზომის ხაზ და დავაწერო ის არის 15 სანტიმეტრი სიმაღლის და შემდგომში მე მაქვს მოცემული ასევე მისი სიგრძე და სიგანე, რომელიც ერთმანეთის ტოლია. ესე გამოვიტანოთ ხაზები და დავაწეროთ, რომ ეს არის 8 სანტიმეტრი და ესეც არის 8 სანტიმეტრი სიგრძე და სიგანე. ნუ გავაგზავნოთ ამოცანის პირობის კითხვა. მეორე სანთელი 5 სანტიმეტრით მაღალია, მაგრამ იგივე სიგრძე და სიგანე აქვს. ანუ ერთადერთი სხვაობა პირველსა და მეორე სანთელს შორის არის მათი სიმაღლეები და არა, ასე ვთქვათ, სიგრძე და სიგანე. და გვეუბნებიან, რომ პარაფინის რა რაოდენობა უნდა დავამატოთ პირველი სანთლისათვის საჭირო პარაფინს, რომ მეორე სანთელი დავამზადოთ. ესე იგი, რა არის საჭირო იმისთვის, რომ პირველი სანთლიდან მივიღოთ მეორე სანთელი. ერთადერთი, როგორც ვახსენეთ, რაც უნდა დავამატოთ, არის სიმაღლე. ამიტომ მოდი მე მოვუშვი ამას აი ძაბს და ცეცხლს, რომელიც ანათებს და მოდი პირდაპირ დავაშენოთ მას ზემოდან ახალი ფენა. ანუ აი ამ ფენას მე უნდა დავადგა ზევიდან ისეთი შრე, ანუ იმდენი პარაფინი უნდა დავამატო, რომ საბოლოო ჯამში სიმაღლეში მომიმატოს 5 სანტიმეტრით. ნუ დაახლოებით გამოვზომოთ 5 სანტიმეტრი, აი 15-ის მეხუთედი გამოგვივიდა 3 და 15-ის მესამედი სადღაც აი აქ, აი ესე. ეს გამომივა 5 სანტიმეტრი, ხო? ანუ დაახლოებით აი ამ ხელაზე ავწევ. სადღაც აი აქ. მე დაახლოებით აი იმდენი პარაფინი უნდა დავასხათ ზევიდან, ესე ყალიბში რო ჩავდოთ და ჩვენ გვაინტერესებს სწორედ აი ამ პარაფინის რა რაოდენობა უნდა დავამატოთ პირველ სანთელს. ეს სწორედ ამის მიერ დაკავებული მოცულობა გვაინტერესებს ჩვენ და საბოლოო ჯამში უკვე მივიღეთ რაღაცა მეორე პარაფინის სანთელი. მოდი ამასაც გავუკეთებ ესეთ ელვარე ცეცხლს, მივუხატოთ ბარემ ესეთი ალი და სწორედ აი ეს ნაწილი გვაინტერესებს ჩვენ. ანუ ამასაც დავაწერე ზომას, რომ ეს არის 5 სანტიმეტრი და მაინტერესებს მის მიერ დაკავებული მოცულობა. ერთადერთი რაც დაგვრჩენია არის ის, რომ გადავამრავლოთ მისი სამივე განზომილება ერთმანეთზე. ანუ ჩვენ ვიცით, რომ სიგრძე ისევ და ისევ 8 სანტიმეტრია და სიგანეც 8 სანტიმეტრია. ანუ საბოლოო ჯამში უნდა დავამატოთ 5-ჯერ 8-ჯერ 8. ანუ მისი სამივე განზომილება გავამრავლე ერთმანეთზე. ანუ სიგრძე, სიგანე, სიმაღლე. ანუ 5-ჯერ 8 მე მაძლევს 40 და დამრჩება 40-ჯერ 8, ანუ 320 სანტიმეტრი კუბი. ნუ ეს სანტიმეტრებში მაქვს მოცემული, ხო? ანუ რაღაც გიგანტური სანთელი არის, როგორც ხედავთ, 8 სანტიმეტრის სიგრძის და სიგანის და ასევე 15 სანტიმეტრის სიმაღლის. ამიტომ დაემატება ამ ყველაფერს 320 სანტიმეტრი კუბი მოცულობის რაღაცა პარაფინის ახალი შრე, რომ მივიღოთ მეორე სანთელი. ნუ ეს არის ის ამოცანა. გადავიდეთ შემდეგ ამოცანაზე. სამკუთხედის ორი კუთხის სიდიდეა 55 და 65, ჩამოთვლთაგან რომელი ვერ იქნება ამ სამკუთხედის გარე კუთხე. მოდი გავამახვილოთ ყურადღება იმაზე, რომ საუბარია რომელი ვერ იქნება ამ სამკუთხედის გარე კუთხე. მოდი პირველ რიგში გავიხსენოთ გარე კუთხე რას ნიშნავს ზოგადად. მე ავიგებ რაღაცა სამკუთხედს. ნუ იყოს ეს რაღაცა A, B, C სამკუთხედი. გვეუბნებიან, რომ ერთი კუთხე არის 55, მეორე არის 65. ანუ მოდი ეს იყოს 55. ანდა ეს იყოს 55, იმიტომ რომ უფრო პატარა ჩანს და ეს იყოს 65 გრადუსი. შეგვიძლია რა თქმა უნდა მესამე კუთხეს გავიგოთ და ეს იქნება 180-ს რო გამოვაკლოთ ჩვენ 55-ისა და 65-ის ჯამი, იმიტომ რომ მათმა ჯამმა უნდა მოგვცეს ჩვენ საბოლოო ჯამში 180 გრადუსი, ხო რაღაცა გაშლილი კუთხე. შესაბამისად მოდი შევკრიბოთ ჯერ 55 და 65, ანუ ჯერ ათეულები რო დავამატოთ, 50 რო დავამატოთ 60, მე ეს მომცემს 110 და გამომივიდა 120 გრადუსი. საბოლოო ჯამში დამრჩება, ანუ 180-სა და 120-ის სხვაობის შედეგად 60 გრადუსი. ესე იგი გავიგე სამივე შიგა კუთხე ვიცი. ახლა მოდი გადავიდეთ გარე კუთხეებზე. თითოეულის გარე კუთხე რო ვიპოვოთ, ანუ აქ 4 სავარაუდო პასუხი გვაქვს და წესით ლოგიკურად რომ მივყვეთ, ალბათ აი ამ 3 პასუხი იქნება რომელიმე აი სამივე გარე კუთხე და ერთი დამრჩება ზედმეტი და სწორედ ის იქნება პასუხი. ახლა მოდი განვიხსნოთ ზოგადად გარე კუთხე რას ნიშნავდა. ესე იგი A, B, C.
ანუ თითოეულ 100 ბესას და C-საც აი 100-თან მდებარე კუთხეს, B-სთან მდებარე კუთხეს და C-სთან მდებარე კუთხეს ექნება, რა თქმა უნდა, გარე კუთხეები. ეს არის მისი მოსაზღვრე კუთხე, რომელიც მდებარეობს ამ სამკუთხედის გარეთ. აი B-საც აქვს თავისი გარე კუთხე, რომელიც მდებარეობს მის გარეთ, ანუ სამკუთხედის გარეთ მდებარეობს ეს ყველაფერი და C-საც აქვს თავისი მოსაზღვრე კუთხე, რომელიც მდებარეობს მის გარეთ. მაგრამ საუბარია მოსაზღვრე კუთხეზე და არა ვერტიკალურზე, აი სიტყვაზე. მე შემიძლია აქედან მეორე გარე კუთხეც ავაგო და ესეც გარე კუთხე იქნება C-თვის და ესეც, იმიტომ რომ რეალურად ისინი ერთმანეთის ტოლები არიან, ანუ ესეც ესაზღვრება ერთი გვერდიდან და მეორე გვერდიდან ესაზღვრება ეს. თუმცა საუბარი არ არის აი ამ კუთხეზე, იმიტომ რომ ეს რეალურად არის ზუსტად იგივე რაც C-სთან მდებარე შიდა კუთხე. აქ საუბარი არის, ანუ ეს გამოდის უკვე ვერტიკალური კუთხეები, მაგრამ საუბარია გარე კუთხეზე. ეს არის გარე კუთხე. ეს კი არ არის გარე კუთხე. მოდი დავაწერ ესე გარე კუთხე და მოდი გადავხაზავ ამას წითელი ხაზით, რომ ეს არ არის გარე კუთხე, ეს გარე კუთხეა და ნუ ესეც გამოდის გარე კუთხე. შესაბამისად აი ამ შემთხვევაში მოდი მოვხაზოთ გარე კუთხეები. ანუ 65-თან მდებარე გარე კუთხე იქნება ეს, ერთი და რა თქმა უნდა, მეორეც შემიძლია გავავლო, მაგრამ რეალურად ერთი სავსებით საკმარისია. აი B-სთან მდებარე კუთხე იქნება ეს, B-სთან მდებარე გარე კუთხე და C-სთანაც ანალოგიურად მექნება აი ეს გარე კუთხე და ვიპოვოთ თითოეული მათგანი. ესე იგი B-ს შემთხვევაში მოდი დავაწეროთ რაღაც ალფა, ბეტა და გამა და მოდი დავწერო რომ აქ ალფა უდრის 180 მინუს, იმიტომ რომ რეალურად ესენი გაშლილ კუთხეს ადგენენ, შესაბამისად მათი ჯამი, ანუ ასეთ შეგვიძლია ვთქვათ რომ აი შიდა კუთხე მოქვს მოცემული და ეს გარე კუთხე არის მისი შემვსები 180 გრადუსამდე. შესაბამისად 180 მინუს 65 მე მომცემს ალფას. და ეს იქნება 180 რომ მე 60 გრადუსი გამოვაკლო, რჩება 120 და კიდევ 5 რო გამოვაკდება, დარჩება 115 გრადუსი. და სწორედ ეს არის პირველი სავარაუდო პასუხი, ანუ ეს არის და მოდი ამას პლუს დავუსვამ. რაც შეეხება ბეტას ზუსტად იგივენაირად, ანუ 180 მინუს 55, ანუ ეს იქნება უკვე 125. და ესეც მოქვს სავარაუდო პასუხებში, ანუ ეს არის მესამე ვარიანტი და დამრჩა ან 120 და ან 130, რომელიც ვერ იქნება ამ სამკუთხედის გარე კუთხე. მოდი გავამახვილოთ კიდევ ყურადღება ამაზე, რომ ვერ იქნება, ამაზეა საუბარი. რაც შეეხება გამას, ეს არის 180 მინუს ეს გამომივიდა აი მესამე კუთხე C-სთან მდებარე კუთხე გამომივიდა 60, ანუ 180 გამოვაკდება 60 და დამრჩება 120 გრადუსი. შესაბამისად 120-იც მაქვს მოცემული აქ და სწორი პასუხი, ანუ საბოლოო ჯამში გამომივიდა მეოთხე ვარიანტი, ანუ 130 გრადუსი არც ერთის გარე კუთხე არ არის, შესაბამისად ის ვერ იქნება ამ სამკუთხედის გარე კუთხე. სწორედ ამაზე იყო საუბარი. გადავიდეთ შემდეგ ამოცანაზე. რომელი მრავალკუთხედის შიდა კუთხეების ჯამი უდრის მისივე გარე კუთხეების ჯამს? ნუ ეს შეგვიძლია ძალიან ბევრნაირად გავაკეთოთ, შეგვიძლია გავიხსენოთ შიდა კუთხეების ჯამი, რა ფორმულით გამოითვლება, ასევე გარე კუთხეების ჯამი, რა ფორმულით გამოითვლება და ეს სწორედ იმ n-ში, სწორედ ის n-ი, რაც იმ ფორმულაში ზის, შეგვიძლია, ანუ n-ი ვიპოვოთ და n-ის მიმართ ამოვხსნათ ეს ყველაფერი და გავუტოლოთ შიდა კუთხეების საფორმულო ფორმულა, გარე კუთხეების საფორმულო ფორმულას და ასე შემდეგ, მაგრამ მოდი დავფიქრდეთ. მოდი მოვიყვანოთ რამოდენიმე მაგალითი. სამკუთხედი, ნუ მართკუთხედი შეიძლება იყოს, ეს შეიძლება იყოს კვადრატი და ასე შემდეგ, მაგრამ მოდი უფრო ზოგადად ვთქვათ, რომ ეს არის მართკუთხედი და არაფერი სპეციფიკური. ასევე მოვიყვანოთ რაღაცა 6 კუთხედი და იყოს რაღაცა, მოდი 8 კუთხედიც ცადოთ. და იქიდან რომელი იქნება, ანუ რომ დაუკვირდეთ ლოგიკურად, ყოველთვის რადგანაც გონია ხოლმე, რომ აი გარე კუთხეები ყოველთვის ბევრად უფრო მეტია ვიდრე შიდა კუთხეები. ახაც ამ შემთხვევაშიც აი გონია რომ ისინი ყოველთვის ბევრად მეტნი არიან, მაგრამ ესე არ არის ხოლმე ყოველთვის, როცა როგორც ჩანს რეალურად. იმიტომ რომ ამ შემთხვევაში აი წესიერი 6 კუთხედი რო ავიღოთ, წესიერი 6 კუთხედი, მისი თითოეული შიდა კუთხე მეტი არის მის გარე კუთხეზე. შესაბამისად, ანუ გვჭირდება რაღაცა ოქროს შუალედი, რომელიც აბალანსებს აი სამკუთხედის შემთხვევაში უკვე პირიქით არის, იმიტომ რომ შიდა კუთხე გამოდის ყოველთვის გარე კუთხეზე ნაკლები. შესაბამისად, მათი ჯამებიც გამოვა ნაკლები. შესაბამისად, თუ დაფიქრდებით, მიხვდებით, რომ ოქროს შუალედი გადის სწორედ რაღაცა სწორკუთხა ფორმაზე და დიახ, ეს არის მართკუთხედი. მართკუთხედის შემთხვევაში რა ხდება? ანუ თითოეული კუთხე, თითოეული შიდა კუთხის გარე კუთხე, ანუ შიდა კუთხე მაქვს აქ 90 გრადუსი, მისი გარე კუთხეც 90 გამოვიდა. მეორესთანაც ისევ და ისევ 90 მაქვს და აქაც გამოვიდა ისევ და ისევ 90 და 4-ვე, ანუ
4-ივე შიდა კუთხის გარე კუთხე, რადგან არის 90 და ერთმანეთის ტოლი, აი ეს არის სწორედ ის ოქროს შუალედი, რომელსაც ვეძებთ. ანუ ამ შემთხვევაში, რომელი მრავალკუთხედის შიდა კუთხეების ჯამი უდრის მისივე გარე კუთხეების ჯამს, რო არ დავიწყოთ წვალება და რაღაცა განტოლებების შედგენა, რომ დაუდრიდეს რაღაცა შიდა კუთხეების გამოსათვლელი ფორმულა, გარე კუთხეების გამოსათვლელ ფორმულას და შემდეგ ამოვხსნათ რაღაცა n-ის მიმართ და n უდრის ამას, bla bla bla. შეგვიძლია პირდაპირ ვთქვათ, რომ ოქროს შუალედი გადის სწორედ მართკუთხედზე. მართკუთხედის თითოეული შიდა კუთხის, ასე ვთქვათ, გარე კუთხე გამოდის 90 გრადუსი, რომელიც უდრის აი ამ შიდა კუთხეს, შესაბამისად პასუხი არის მართკუთხედი. ეს არის. გადავიდეთ კიდევ შემდეგ ამოცანაზე. ძალიან მარტივად. შეგიძლიათ უკვე დააპაუზოთ ვიდეო, იმიტომ რომ გარე კუთხის დააპაუზოთ და დამოუკიდებლად იფიქროთ ამაზე, იმიტომ რომ გარე კუთხეზე ჩვენ უკვე ვისაუბრეთ და ავხსენით ეს რას ნიშნავს. შესაბამისად გვეკითხებიან, რომ იპოვეთ x კუთხე. ერთადერთი რაც დაგვრჩენია არის სწორედ ის, რომ მე ვიპოვო მესამე შიდა კუთხე, მოდი ამას დავაწერე ალფას და ალფას დამატებული ეს ორი შიდა კუთხე, ანუ 60 გრადუსი და დამატებული 25 გრადუსი, ამან უნდა მოგცეს 180 გრადუსი. იმიტომ რომ შიდა კუთხეების ჯამი არის 180 გრადუსი. მოდი დავუმატოთ ერთმანეთს, ანუ ალფას დავტოვებ ტოლობის ერთ მხარეს და მოდი ჯერ 180 გამოვაკლოთ 60 და დამრჩა 120 გრადუსი. და შემდგომში 120 როცა გამოვაკლდება 25, აი 120 20 რო გამოვაკლოთ ხრჩება 100 და 100 გამოვაკლდება 5, ანუ დამრჩება 95 გრადუსი. ესე იგი ალფა უდრის 95-ს და საბოლოო ჯამში რა ხდება? ანუ x-ი მე გამომივიდა 180 მინუს სწორედ ეს 95. მაგრამ თუ დაფიქრდებოდით, ალბათ მიხვდებოდით, რომ ცოტა გრძელი გზით ამოვხსენი ეს ყველაფერი და შეგვიძლია ყველაფერი ბევრად მარტივად გამეკეთებინა. ანუ ესე იგი ალფა რას უდრის? რო დავუკვირდეთ. ანუ ალფა არის 180 მინუს x-ი. მაგრამ x-ი გამოგდის გარე კუთხეში, შესაბამისად ალფა არის 180 მინუს აი ეს შიდა კუთხეები, მაგრამ x-ი შემიძლია მივიღო აი მათი შეკრებით. ანუ მე რო 60 დავუმატო 25 გამომივიდა 85 და ზუსტად 85 გამომივიდა 180 და 95-ის გამოკლებით. შესაბამისად მე რო არ ვიწვალო და ჯერ ალფა არ ვიპოვო აი მათი აჯამვით და 180-ზე გატოლებით და შემდგომში კიდევ 180 არ გამოვაკლო x-ი, ეს 180 ბევრჯერ ფიგურირებს. შესაბამისად უფრო მოკლედ მე შემიძლია x-ი ვიპოვო, ანუ შიდა კუთხეების ჯამით. ოღონდ აი x-თან მდებარე შიდა კუთხის გარდა. აი თუ მაინტერესებს ამ შემთხვევაში, აი აქ რო ავიღო, ხო, რაღაცა x კუთხე და ვიცოდე ალფა და ბეტა, x-ი უდრის პირდაპირ ალფა და ბეტას. იმიტომ რომ ალფა და ბეტა არ არის მისი მოსაზღვრე და არის მისი არამოსაზღვრე ორი კუთხე და აქაც ზუსტად იგივე შემთხვევაა, რომ ალფას გარდა მისი არამოსაზღვრე ორი კუთხე ვიცით და პირდაპირ მათ შევგრიბავთ, ანუ 60 დავუმატებთ 25-ს და გამოგვივა 85 გრადუსი. რა თქმა უნდა, შეიძლება ესეც გააკეთოთ, მაგრამ ეს არის უფრო ოპტიმალური ვარიანტი, ამიტომ შეგვიძლია დავიმახსოვროთ ეს თვისება გარე კუთხის. შემდეგი ამოცანა, ეს იქნება ბოლო ამ ვიდეოში. თუ წესიერი მრავალკუთხედის ერთი შიდა კუთხე 120 ტოლია, ეს მრავალკუთხედი არის. ნუ გვეკითხებიან, წესიერი მრავალკუთხედის ერთი შიდა კუთხე არის 120 გრადუსის ტოლი. მოდი დავფიქრდეთ. 120 გრადუსი. მრავალკუთხედი. თან ეს არის წესიერი. ანუ საუბარია რაზე? მე მაქვს რაღაცა 120 გრადუსი. და მაქვს მრავალკუთხედი, რომელიც უნდა ავაგო ამაზე და მოდი დავიწყოთ, ესე იგი, მაქვს ეს გვერდი უდრის ამ გვერდს და რისი გაკეთება შემიძლია? შემიძლია მასზე გავალო რაღაცა ესეთი მედიანა, ამ 120 გრადუსის 60 გრადუსი, 60 გრადუსი და ვიპოვო რაღაცა წერტილი, რომელიც იქნება აი ამ მრავალკუთხედის ცენტრი, ანუ სიმეტრიის ცენტრი. აი ეს თვალს რო ავიღოთ კვადრატის სიმეტრიის ცენტრი მაქვს აი აგერ. უბრალოდ უფრო მართებული იქნებოდა, რომ მე მეთქვა ეს წრეწირზე. აი წრეწირის სიმეტრიის ცენტრი მაქვს აი ეგრე. წერტილი, რომელსაც აგებული არის აი აქ. შემიძლია ძალიან მარტივად ვთქვა, რომ აი აგერ არის აი წრეწირის სიმეტრიის ცენტრი, ხო? არ აქვს მნიშვნელობა, აი რა წერტილი იქნება დაცილებული, აი ამ წერტილის სიმეტრიულად რო ავსახო, ისევ ამ წრეწირზე იქცევა, ესეც და ასე შემდეგ, რომელსაც მიიღო მთლიანი წრეწირის არე. მაგრამ ამ შემთხვევაში რა ხდება? ანუ 120 გრადუსი მაქვს მოცემული და უნდა მივიღო კიდევ 120 გრადუსი უნდა მივადგა ამ ყველაფერს. შემდეგ კიდევ 120 გრადუსი უნდა მივადგა და ასე უსასრულოდ სანამ არ შეიკრება მთლიანი აი ესეთი რაღაცა ფიგურა და იმედია მიხვდებით,
რომ ამ შემთხვევაში საუბარი არის წესიერ 6 კუთხეზე, იმიტომ რომ ფიგურა არის ნახსენები 6 კუთხედი. უბრალოდ წესიერი და არა 6 კუთხედი, იმიტომ რომ 6 კუთხედი რო ყოფილიყო ნახსენები რეალურად ამოცანაც ამოხსნილი იქნებოდა, მაგრამ საბოლოო ჯამში ანუ საუბარი არის წესიერ 6 კუთხედზე, იმიტომ რომ ის არის შედგენილი რაღაცა წესიერი სამკუთხედების ერთობლიობით, ამ შემთხვევაში ეტევა მასში 6 წესიერი სამკუთხედი და ანუ 60 გრადუსი, 60 გრადუსი, ხოლო მათი აჯამვით უკვე მიიღება შიდა კუთხე, რომელიც არის 120 გრადუსი. შესაბამისად, ჩვენ შეგვიძლია ძალიან თამამოდ ვთქვათ, რომ თუ წესიერი მრავალკუთხედის ერთი შიდა კუთხე გვაქვს მოცემული არის 120, ანუ მისი სხვა დანარჩენი ყველა შიდა კუთხეს არის 120, ანუ ეს მრავალკუთხედი ყოფილა 6 კუთხედი.